პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში ჩინური მინი-სერიალის გადაღება დაიწყო. თანამედროვეობის აღიარებული ფრანგი მწერალი მიშელ უელბეკი საქართველოშია ვიზიტის ფარგლებში სხვადასხვა ღონისძიებების შესახებ ნარატივით. ევროპული კავშირი ამ ეტაპზე ვერ იღებს საერთო გადაწყვეტილებას მიგრაციის საკითხთან დაკავშირებით. ანგელა მერკელის განცხადება დღეს ნარატივით. საუდის არაბეთში მცხოვრები ქალები დღეიდან ავტომობილების მართვა შეძლებენ. აკრძალვა ადგილობრივი დროით ზუსტად შუაღამეს უქმდება. ცვლილებების შესახებ საუდის არაბეთის პრინცმა სექტემბერში გამოაცხადა გვახსოვს. პირველი მართვის მოწმობა კი ქალებზე რამდენიმე კვირის წინ გაიცა. საუდის არაბეთი ერთადერთი ქვეყანა იყო დარჩენილი მსოფლიოში, სადაც ქალებს მანქანის ტარება ეკრძალებოდათ და ოჯახებს ქალი ნათესავებისთვის კერძო მძღოლები უნდა ექირავებინათ. რეფორმის გამოცხადების შემდეგ მანქანის მართვის სასწავლო ცენტრებს ათასობით ქალმა მიმართა. გვახარებს ეს ინფორმაცია ცხადია. ნახოთ დღევანდელი გადაცემის ანონსი და მიმდინარე მოვლენებით გავხსნათ ნარატივი დილამშვიდობის. სამუშაო კვირის საწყისი ნარატივით სტუმრების ბლოკში ლიკა ოხანაშვილი, კი კონსალტინგის დამფუძნებელი და ნინო ბერიძე, ექიმი ორთოდონტი, სტომატოლოგიური კლინიკა ნინო ბერიძის ორთოდონტიული ცენტრის დამფუძნებელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. თანამედროვეობის აღიარებული ფრანგი მწერალი მიშელ უელბეკი საქართველოშია. თბილისში ვიზიტის პირველ დღეს მიშელ უელბეკმა თავისი ახალი წიგნის გამოსვლის თარიღიც დააანონსა. ფრანგმა მწერალმა და მსოფლიო ბესტსელერების ავტორმა ამის შესახებ თბილისი რუმში ქართულ პრესასთან შეხვედრის დროს ისაუბრა. უელბეკის თქმით, მისი ახალი წიგნი 2019 წლის იანვარში გამოვა. მწერალს ახალი რომანის შესახებ დამატებითი დეტალები არ გაუსაჭიროებია ჯერჯერობით. რაც შეეხება დღევანდელ ღონისძიებას, მიშელ უელბეკი 25 ივნისს მკითხველს რუსთაველის თეატრში შეხვდება, სადაც დამსწრე აუდიტორიას კითხვების დასმის საშუალებაც ექნება. ცხადია, მე აქვე მაყურებელს შევახსენებ, რომ მიშელ უელბეკი თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და აღიარებული ფრანგი მწერალია. მისი წიგნები გახლავთ მორჩილება, რუკა და ტერიტორია, ასევე კუნძულის შესაძლებლობა, პლატფორმა, ელემენტარული ნაწილაკები და სხვა ჩამონათვალი დიდია, ცხადია. პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩინური მინი-სერიალის გადაღება დაიწყო. სააგენტო საწარმოო საქართველოში ინფორმაციით ნიღაბი, ასე ქვია, მხატვრული ჟანრის ქართულ-ჩინურ კოპროდუქციას, რომელზეც ქართული საპროდიუსერო კომპანია Arsen Production-ი მუშაობს. სერიალი დეტექტიური ჟანრის არის, სადაც მთავარ როლში ყოფილი პოლიციის ოფიცერი ჯიფანია, რომელმაც პატარა ქალაქში მომხდარი რამდენიმე მკვლელობა უნდა გამოიძიოს. უწყების ცნობითვე სერიალის გადაღებები, რომელიც მიმდინარე წლის 23 ივნისს დაიწყება, 2 თვის განმავლობაში გაგრძელდება. გადაღებების პროცესში 200-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება. სერიალის შინაარსის სპეციფიკიდან გამომდინარე, გადაღებებისთვის ლოკაციები თბილისსა და ბათუმში შეირჩა. ჩვენ მივადევნებთ ცხადია მოვლენების განვითარებას, ყურადღებას და გვექნება ამომწურავი ინფორმაცია ნარატივით. შემოდგომიდან ბაზარზე ახალი ქართული ლიმონათის სალი გამოჩნდება სიახლე ბიზნესში. მცხეთის რაიონის სოფელ მუხრანში მტკნარი წყლისა და ლიმონათის ჩამოსასხმელი ქარხანა შენდება, როგორც ობიექტის მფლობელმა BMG-ს განუცხადა. სამშენებლო სამუშაოები სექტემბერში დასრულდება და მტკნარი წყალი და ლიმონათის სალი ბაზარზე გასაყიდად გამოვა. მისი თქმით, საწარმოს საათში 7000 ბოთლის წარმოება შეეძლება. სალის პროდუქცია როგორც საქართველოში, ისე დუბაიშიც გაიყიდება. ესეც მნიშვნელოვანი ინფორმაცია დამეთანხმებით. და მორიგი მაგალითი და საინტერესო გამოცდილება ნარატივით რამდენიმე წამში დაგველოდეთ. პოპის დედოფლად აღიარებული ამერიკელი მომღერალი სიმღერების ავტორი, მსახიობი და ბიზნესმენი მადონა ლუიზა ჩიკონე 1958 წლის 16 აგვისტოს დაიბადა მიჩიგანში. 1980-იანებში MTV-ს ეთერით პოპულარობის მოპოვებით მადონა ცნობილი გახდა მეინსტრიმულ პოპულარულ მუსიკაში ტექსტების, თემების, ისევე როგორც მუსიკალური ვიდეოებისა და სასცენო გამოსვლებში სპექტრის გამდიდრებით. როგორც შემსრულებელს საკუთარი ჟღერადობა და იმიჯი არაერთხელ შეუცვლია. გარდა სკანდალური იმიჯისა, ცნობილია ნამუშევრებით, რომლებიც მუსიკის კრიტიკოსების მიერ ფართოდ არის აღიარებული. 1977 წელს მადონა ნიუ-იორკში გადავიდა, სადაც თანამედროვე ცეკვების კარიერით დაკავდა. მას შემდეგ, რაც ჯგუფებში Breakfast Club და Amy გამოდიოდა, როგორც დრამერი, გიტარისტი და ვოკალისტი, 1982 წელს Sierra Records-თან კონტრაქტი გააფორმა და შემდეგ წელს გამოსცა სადებიუტო ალბომი. მას მოყვა მთელი რიგი წარმატებული ალბომებისა. 1982 წელს მადონამ შეერთებულ შტატებში ხმის ჩამწერი კომპანია Sierra Records-თან სინგლების გამოშვებაზე კონტრაქტი გააფორმა. კომპანია მას თითო სიმღერისთვის $5,000 ამერიკული დოლარი გადაუხადა.
მადონას კინოროლმა ევიტამ ოქროს გლობუსის საუკეთესო მსახიობი ქალის კატეგორიაში მიაღებინა, თუმცა სხვა ფილმების უმეტესობას წილად უარყოფითი შეფასებები ხვდა. 1992 წელს ბიზნესის სამყაროში წარმატებულმა მადონამ საკუთარი კომპანია Maverick დააარსა, რომელშიც შედის სტუდია Maverick Records-ი. იგი აგრეთვე ცნობილია მოდის დიზაინის სამყაროში, არის რამდენიმე საბავშვო წიგნის ავტორი, გამაჯანსაღებელი ცენტრის დამფუძნებელი და რეჟისორი. ასევე განთქმულია საქველმოქმედო საქმიანობით. მსოფლიოში გაყიდულია მადონას 300 მილიონზე მეტი ალბომი. იგი გინესის მსოფლიო რეკორდების მიერ აღიარებულია, როგორც ყველა დროის ყველაზე გაყიდვადი შემსრულებელი ქალი. RIAA-ში მადონა იკავებს მეორე ადგილს ყველაზე სერტიფიცირებულ ქალ შემსრულებლებს შორის, 64.5 მილიონი გაყიდული დისკით. ჟურნალ Billboard-ის თანახმად მადონა პოპულარული ასეულის სინგლების ჩარტში ყველაზე წარმატებული სოლო შემსრულებელია. საერთო ჯამში კი The Beatles-ის შემდეგ რიგით მეორე გახლავთ. მადონა აგრეთვე რეკორდსმენია ყველაზე შემოსავლიანი სოლო ტურნეების მხრივ 1990 წლიდან გაყიდული ბილეთებიდან შემოსულმა თანხამ 1.31 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ის EVH1-ის 100 უდიდესი შემსრულებელი ქალების სიის სათავეშია. Rolling Stone-მა კი მომღერალი ყველა დროის 100 უდიდესი შემსრულებლის და სიმღერების 100 უდიდესი ავტორის სიაში დაასახელა. ლიდერის თვისებების გამომუშავება და მნიშვნელოვანი ტრენინგები საქმის კეთილდღეობისთვის, ძლიერი ხელმძღვანელი და საინტერესო გამოცდილების გაზიარება ნარატივით. Key Consulting-ის დამფუძნებელი ლიკა ოხანაშვილი გადაცემის სტუმარია. მე მახსოვს ლიკასთან მქონდა საუბარი, ერთ-ერთი ნარატივის ავტორი გახლავთ, სწორედ ჩვენი გადაცემის არეალში და ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო აქცენტები დავსვით მაშინ. თუმცა Key Consulting-ი მაშინ არ არსებობდა. ლიკა, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის, პალიდეტეს ჩაის დაგემოვნებასაც აუცილებლად გთხოვთ, ცხადია იმისთვის, რომ იყოს დიალოგი კიდევ უფრო შინაურებული, ჩვენ არ გვიჭირს ეგ, გქონია უკვე გამოცდილება და დავიწყოთ Key Consulting-ის დაარსებით. რა მნიშვნელობა აქვს სწორედ ამ ორგანიზაციას და სულ რამდენიმე თვე არაც დაარსდა და უკვე ძალიან ბევრი აქტივობაა მის ხარჯზე. მადლობა გვანცა, გადაცემაში მოწვევისთვის უკვე მივეჩვია თქვენთან სტუმრობას. ნამდვილად საინტერესო არის ფიქრობ ამ ორგანიზაციის შექმნა, იმიტომ რომ მე გამომდინარე იქიდან რომ ვასწავლი, ანუ ლექტორი ვარ, ტრენერი ვარ, მაწუხებდა ის პრობლემები, რომელიც განათლების სფეროში არის. მინდოდა შემექმნა ორგანიზაცია, რომელიც არა მარტო კომერციულ მოგებას მოიტანდა და თქვათ მოგების მიღებაზე იქნებოდა ორიენტირებული, არამედ გარკვეული სარგებლის მოტანაც შეეძლებოდა საზოგადოებისთვის. ამის გამო შეიქმნა სწორედ Key Consulting-ი, რომელიც თავდაპირველად იყო ქართულ-ევროპული უმაღლესი სასწავლებლის სტრუქტურაში და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ სასწავლებელს, რომ ყველანაირად ხელს გვიწყობდა და გვიწყობს. თუმცა შემდგომ გადავწყვიტე, რომ დამოუკიდებლად ჩავმეყალებინა როგორც სტარტაპი და დღეს უკვე ფუნქციონირებს დამოუკიდებლად. სულ რამდენიმე თვეა, რაც Key Consulting-ია და რა მნიშვნელოვანი აქტივობები განხორციელდა უკვე მის ხარჯზე? პირველ რიგში რითაც დავიწყეთ, იყო ტრენერთა ტრენინგები, რომელმაც დაინტერესა საზოგადოება, იმაზე მეტი ინტერესი აღმოჩნდა საზოგადოების მხრიდან, ვიდრე ველოდებოდი. საქართველოს მასშტაბით უკვე თითქმის ყველა ქალაქი არის ჩართული, სხვადასხვა პედაგოგები, სკოლის დირექტორები, ასევე ჩართულები არიან პროფესორ-მასწავლებლები, ორგანიზაციის მენეჯერები. მოთხოვნის გამო ჩავედი ბათუმში, ქუთაისში, იქაც ჩატარდა ეს ტრენინგი. რეგიონები აქტიურობენ. ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთ ამას, რომ რეგიონებზე გაქვთ აქცენტი გაკეთებული. კიდევ ერთი პროექტი, რომელიც განხორციელდა ჩვენს ფარგლებში, გახლავთ განათლების ფორუმი. ამ განათლების ფორუმის მიზანი არის ის, რომ დააკავშიროს ერთმანეთს სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც განათლების სისტემაში არიან ჩართულები და გამოცდილების გაზიარება ხდება ერთმანეთისთვის. უკვე ჩატარდა ერთი განათლების ფორუმი და აუცილებლად ჩატარდება და განხორციელდება უკვე თითქმის ყოველთვიურად, არის დაგეგმილი, რომ მოვიცვათ თითქმის მთელი საქართველო. უცხოეთიდან ჩამოდიან პროფესიონალები, არის ასეთი საერთაშორისო კომუნიკაციები. ჯერჯერობით არ არის, მაგრამ იგეგმება სამომავლოდ. აუცილებლად იქნება, აუცილებლად იქნება სამომავლოდ, კი ბატონო. და ასევე არის ერთ-ერთი მიმართულება ბავშვებისთვისაც, რადგან ბავშვებიდან იწყება ყველაფერი, ასე ვთქვათ, სანამ უმაღლეს განათლებაზე მივიღოთ, ამიტომ ლიდერთა სკოლაც ერთ-ერთი მიმართულებაა, რომელიც გვაქვს ჩვენ მასტერკლასები და პროექტები ბავშვებისთვის. სად არის ყველაზე დიდი დანაკლისი განათლების სისტემაში? რატომ გახდა ინსპირაცია თქვენთვის? თქვენ თავად ახსენეთ, რომ ლექტორი ხართ და გითხულობთ ციფრულ ტექნოლოგიებს, როგორც მახსოვს, ჩვენ ამაზე გავაკეთეთ ადრე. ყურადღება გავამახვილებთ, ცხადია. რა არის ის მთავარი мотиваცია, რომელმაც შეგაქმნებინათ სწორედ ასეთი პლატფორმა, რომელსაც უკვე მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე თვეა დაარსებულია, მოაქვს შედეგი? ალბათ პრობლემა იწყება
ბავშვობის ასაკიდან, სკოლის ასაკიდან იწყება. იქ არის ძალიან ბევრი პრობლემა დაწყებული ბულინგით, დამთავრებული განათლების მიღების წვდომამდე. და იმ განათლების ვერ მიღების პრობლემა, რომელიც რეალურად უნდა კონდეს ბავშვს, რომელიც შემდგომ უკვე უმაღლეს განათლებაზე გამოთქვამს პრეტენზიას. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ თქვათ იგივე საზოგადოებაში ინტეგრაცია შეუწყოთ ხელი. ლიდერთა სკოლა ამასაც ეფუძნება და ამ იდეაზე არის საყრდნობილი, რომ არა მარტო ისწავლოს უბრალოდ ფორმალობისთვის და თქვათ სერტიფიკატი აიღოს, არამედ საზოგადოებასთან ინტეგრაცია მოახდინოს, პრობლემის გადაჭრა შეეძლოს, გუნდის მართვა შეეძლოს თითოეულ მონაწილეს. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვობიდან დაიწყოს. მაგრამ მე როდესაც ვთქვათ სტუდენტები მოდიან, აღმოჩნდება, რომ სტუდენტს არ აქვს ის მნიშვნელოვანი უნარი, რაც არის ელემენტარული კომუნიკაცია. პედაგოგების და სკოლის დირექტორების ჩართულობაა ძალიან საინტერესო იმ ტრენინგებში, რომელიც არის სწორედ კონსალტინგის ხარჯზე. აი აქ რა ბენეფიტებს ხედავთ და არიან თუ არა სწორედ სკოლის დირექტორები დაინტერესებული კონკრეტული ტრენინგებით? დიახ, ბევრმა სკოლის დირექტორმა გაიარა უკვე ტრენინგები, ასევე განათლების ფორუმშიც მიიღეს მონაწილეობა ძალიან აქტიურად სხვადასხვა ქალაქებიდან. მთავარი რის გამოც ჩართულები არიან არის ის, რომ სკოლის დირექტორები თვითონ ხედავენ ამ პრობლემას, პედაგოგები თვითონ ხედავენ იმ პრობლემას, რომელიც სასწავლო სფეროშია და უნდათ რომ იზრუნონ მათ გამოსწორებაზე. და ეს ძალიან მახარებს, რა თქმა უნდა, არის мотиваცია ჩვენი, რომ ჩავთოთ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ერთმანეთის გამოცდილების გაზიარება მოხდეს და სწორედ ამ მიზნით სხვათა შორის ეხლა დაგეგმილი არის, რომ შეიქმნას ონლაინ საგანმანათლებლო პლატფორმა ჩვენს ფარგლებში. ამისთვის შავი ზღვის უნივერსიტეტს მინდა მადლობა გადაუხადო, რომ ხარს გვიჭერს ამ პროექტის განხორციელებაში, იქნება საკუთარი გამოცდილების გაზიარება ვიდეო საშუალებით და შესაძლებლობა ექნება სხვა ადამიანებს, ეს შეიძლება არ იყოს პედაგოგი, უბრალოდ რაღაცა გამოცდილების მქონე ადამიანებს, რომ საკუთარი გამოცდილება მიმდინარეობს უკვე ვიდეო რგოლების გმირებთან მოლაპარაკება, ყავს რამდენიმე ანუ ჩვენთვის გვაქვს. თუმცა დაწყება ჯერ არ არის. ანუ ივლისიდან ჩაეშვება ეს პროექტი. დიახ, ივლისიდან არის დაგეგმილი, რომ გადაღება მოხდეს, მაგრამ ისე რა თქმა უნდა ადამიანები არიან შერჩეულები. თუმცა ეს გაგრძელდება სამომავლოდ. თავარი კრიტერიუმი, რითაც ხდება ამ ადამიანების შერჩევა, არის გამოცდილება ამა თუ იმ სფეროში. სხვადასხვა სფერო არის შეუზღუდავი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვადასხვა მიმართულებით გვექნება საინტერესო ვიდეო რგოლების ხილვის საშუალება. ბუნებრივია, ლიკა ხელმძღვანელია და მის ხელში ნამდვილად ყველა პროექტი კრეატიულ მიმართულებას იწევს და ძალიან მომწონს ეს მიმართულება. სწორედ ციფრულ ტექნოლოგიებს უნდა დაუბრუნდე. ლიკა, რამდენად გაიზარდა ჩართულობა ქალების ციფრული ტექნოლოგიების ინტერესის მიმართულებით? ვიცით, რომ კაცები ჭარბობენ მსოფლიო მასშტაბით ციფრულ ტექნოლოგიებში. რა სურათი გვაქვს დღეს საქართველოს შემკუთხედ? საერთოდ ქალების ჩართულობა ნამდვილად გაზრდილი არის ყველა მიმართულებით და ეს ძალიან კარგია. მახარებს. ძალიან კარგია. მე ვასწავლი ანუ ინფორმაციული ტექნოლოგიების მიმართულებით, უბრალოდ მეწარმეობას ვასწავლი, მაგრამ ვასწავლი იმ ადამიანებს, რომლებიც ამ პროფესიას ეუფლებიან. და ვხედავ, რომ ვთქვათ, წინა წლებისგან განსხვავებით, თუ ამ პროფესიით დაკავებულები იყვნენ ძირითადად უფრო მამაკაცები, ამჟამად უკვე საკმაოდ დიდი წილი არის ქალბატონების. ინტერესი არის, მოდის ალბათ პერსპექტიულობიდან გამომდინარე და იქიდან გამომდინარე, რომ თქვა შესაძლებლობებით თანაბარია ამ ხრივ ქალების და მამაკაცების. ამისთვის ძალიან ბევრი პროექტი ხორციელდება და სხვა ორგანიზაცია არიშურებს ძალებს. გეთანხმებით აბსოლუტურად. კი კონსალტინგის საომავლო გეგმა, რომლის ანონსით შეგვიძლია დღეს ნარატივით გავაკეთოთ, ლიკა. პირველ რიგში ისევ და ისევ საგანმანათლებლო პლატფორმა, რომელიც ხელს შეუწყობს და საშუალებას მისცემს სხვადასხვა ადამიანებს, რომ საკუთარი გამოცდილება გადასცენ სხვებს და გაუზიარონ. ასევე აუცილებლად იქნება პროექტი, რომელიც ბიზნესის მიმართულებით, ბიზნესის მხარდამჭერი იქნება, ძირითადად მცირე და დამწყებ სტარტაპების მიმართულებით, ეს იქნება საკონსულტაციო მომსახურება და საკონსულტაციო საქმიანობა და რა თქმა უნდა გაგრძელდება მთელი საქართველოს მასშტაბით ისევ საგანმანათლებლო სფეროზე მუშაობა. იდეაში არის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი უნდა ჩაერთოს და მთელი საქართველო უნდა ჩაერთოს და ვფიქრობ, რომ ეს არ არის არარეალური, იმიტომ რომ ძალიან მოკლე პერიოდში მართლა საკმაოდ ბევრი ადამიანის ინტერესი უკვე გამოიწვია. და რომელ რეგიონებზე აკეთებთ აქცენტირებას პირველ ეტაპზე? არა, ყველა რეგიონი არის ჩვენს ფორუმზეც წარმოდგენილი იყო თითქმის ყველა ქალაქი და პატარა სოფლის წარმომადგენლები, რომლებიც არიან მოტივირებულები, რომ რაღაც შეცვალონ იმ სფეროში, სადაც საქმიანობას ახორციელებენ.
დანარჩენი დეტალური ინფორმაცია key-consulting.com GZ შეგვიძლია მივიღოთ. ძალიან დიდი მადლობა ლიკა მობრძანებისთვის. ჩაის უკვე მცირე სარეკლამო ბლოკის დროს დავაგებოვნებთ ალბათ. ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის და იმ ინიციატივისთვის, რომელიც Key Consulting-ის ფარგლებში ერთიანდება ნამდვილად. ლიკა ოხანაშვილი Key Consulting-ის დამფუძნებელი, რომელიც არაერთგზის იქნება კიდევ ჩვენი სტუმარი. ცხადია, ჩვენ ამას კიდევ ერთხელ შევიპირებთ და დარწმუნებული ვარ, ასეც იქნება მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტებით და საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. ევროპული კავშირი ამ ეტაპზე ვერ იღებს საერთო გადაწყვეტილებას მიგრაციის საკითხთან დაკავშირებით. საჭიროა რამდენიმე ქვეყანას შორის ლოკალური შეთანხმების მიმართულებით მუშაობა. ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა ევროკავშირის 16 ქვეყნის არაფორმალურ სამიტზე ჩასვლისას განაცხადა, რომელიც ევროკომისიამ სამიგრაციო კრიზისის განსახილველად მოიწვია. ჩვენ ვიხილავთ ამ საკითხებს ევროკავშირის სამიტის წინ, მაგრამ ვიცით, რომ სამიტზეც სამწუხაროდ ვერ ვიპოვით საერთო გადაწყვეტილებას საიმიგრაციო პრობლემების შესახებ. ამიტომ ახლა საუბარია ორ და სამმხრივ შეთანხმებაზე, რათა ვნახოთ, როგორ დავეხმაროთ ერთმანეთს ისე, რომ არ დაველოდოთ ევროკავშირის 28-ვე წევრს, განაცხადა მერკელმა. კანცლერის განცხადებით, ყველა ძალისხმევა საბოლოოდ უნდა იყოს მიმართული საერთო გადაწყვეტილების მოსაძებნად საზოგადოების დონეზე და დავაკვირდებით ცხადია მოვლენების განვითარებას ქალების ნარატივის არეალიდანაც. ამასობაში მელანია ტრამპის ქურთუკის გარშემო ატეხილი ხმაური არ ცხრება. მე არ მადარდებს შენ, ამერიკის პირველი ლედი ზარას ქურთუკზე დატანილი ეს წარწერა ტანსაცმლის სხვა მწარმოებლებისთვის შთაგონების წყარო გახდა და მათ საპირისპირო გზავნილის მატარებელი მაისურებისა და ქურთუკების გამოშვება დაიწყეს. ერთ-ერთი ასეთი კომპანია ახალ ორლეანში ბაზირებული Pop City, რომელიც $25 ყიდით მსგავსი დიზაინის მაისურებს წარწერით მე მადარდებს შენ. კიდევ ერთი კომპანია Wildfang-მა $40 ღირებული მაისურები და $98 ღირებული ქურთუკები გამოუშვა წარწერით მე მართლაც მადარდებს შენ. არა, ტანსაცმლის გაყიდვიდან მიღებული შემოსავლის დიდი ნაწილი საქველმოქმედო მიზნებისთვის დაიხარჯება და ძირითადად მიგრანტებს მოხმარდება. ქურთუკი, რომელსაც საყოველთაო კრიტიკა მოყვა მელანია ტრამპს ტექსასში წასვლისას ეცვა, პირველი ლედის ის ცენტრი უნდა მოენახულებინა, სადაც ოჯახებთან დაშორებული არალეგალი მიგრანტი ბავშვები იმყოფებიან. და სწორედ ასეთი გამოხმაურების შემდეგ ცხადია არც ჩვენ არ გამოგვრჩებოდა მნიშვნელოვანი. დუბაი ერთ-ერთი ინოვაციური ქალაქი გახლავთ, მათ კიდევ ერთი ნაბიჯით გაასწრეს მსოფლიოს, ისინი ოცნებებს რეალობად აქცევენ და ამბობენ, რომ 2025 წლისთვის არსებული შენობების 25% 3D პრინტერზე იქნება დაბეჭდილი. ამ იდეის მთავარი აზრი ფასების კლება, რაც დაახლოებით 90%-ით შემცირდება, ასევე 70%-ით შემცირდება ფიზიკური სამუშაოც. ასევე 3D პრინტერზე დაბეჭდილი სახლები დაამარცხებს უსახლკარობის კრიზისს, ეს კი იმას ნიშნავს, რომ გაცილებით მეტი ადამიანი შეძლებს ბინების ყიდვას. სტატისტიკის თანახმად 2030 წლისთვის მსოფლიოში 41 ქალაქი იარსებებს, მეგაქალაქი, არაბთა გაერთიანებულ საემიროებში 3D პრინტერით შექმნილი შენობა პირველად 2016 წელს გამოსცადეს. გვახსოვს ჩვენ ეს ფაქტი, შენობას მომავლის ოფისი დაარქვეს, რომელიც 6 მეტრი სიმაღლისა და 12 მეტრი სიგანის გახლდათ. ვნახოთ, როგორ განვითარდება აქაც მოვლენები და დაველოდებით მეგაქალაქებს. თეთრი სახლის პრესმდივანი სარა სანდერსი რესტორან Red Hen-თან გამოაგდეს, რომელიც ვირჯინიის შტატში მდებარეობს. Deutsche Welle-ის ინფორმაციით ამის შესახებ სანდერსმა Twitter-ის პირად გვერდზე დაწერა. გასულ საღამოს Red Hen-ის მეპატრონემ ლექსინგტონში დაწესებულების დატოვება მომთხოვა, რადგან მე ამერიკის პრეზიდენტთან მუშაობ და მეც თავაზიანად წამოვედი. მისი ქმედებები მასზე უფრო მეტს ამბობს, ვიდრე ჩემზე. ყოველთვის პატივისცემით ვექცევი ყველას, მათ შორის მათაც, რომლებსაც არ ვეთანხმები და ასე გავაგრძელებ წერს სანდერსი. თეთრი სახლის პრესმდივანი რესტორანში ოჯახის წევრებთან ერთად მივიდა, ოფიციანტი მას მოემსახურა. რესტორნის მეპატრონე სტეფანი უილკინსონმა განმარტა, რომ რესტორნის თანამშრომლებმა დაურეკეს, რომ მათთან სარა სანდერსი იმყოფებოდა. ის თავად მივიდა რესტორანში, რომ ფაქტში დარწმუნებულიყო. მან თეთრი სახლის პრესმდივანს თხოვა წასულიყო და მის შეკვეთაზე ფულის გამორთმევაზეც უარი განაცხადა და აღნიშნა, რომ მის ხარჯებს რესტორანი გადაიხდიდა. ესეთი ფაქტი არც თუ ისე პრინციპში ნორმალური. პირველად 108 წლის განმავლობაში შანელის შემოსავლების შესახებ ინფორმაცია გასაჯაროვდა, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაცია. ამის შესახებ CNN Money წერს, მათი ცნობით
2017 წლის მონაცემებით კომპანიამ 10 მილიარდის მოგება მიიღო გაყიდვებიდან. შანელის ჩანთა შესაძლოა $5,000-ზე მეტი ღირდეს, თუმცა პირველად 100-ლოვანი ბრენდის ისტორიაში ცნობილი გახდა რამდენი გამოიმუშავა ფრანგულმა ძვირად ღირებულმა ბრენდმა. რა არის კომპანიის ფინანსური ინფორმაციის გასაჯაროების მიზეზი უცნობი რჩება. გამოცემა წერს, რომ კომპანიის წარმომადგენელმა კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადა, CNN მანი ვარაუდობს, რომ ბრენდს სურს ბოლო მოუღოს ჭორებს, თითქოს მას სხვა კომპანია ყიდულობს. უცხოეთში გამართული მოვლენების შემდეგ ორთოდონტია და ზრუნვა პატარების ჯანსაღიმილზე საინტერესო სტუმართან ერთად რამდენიმე წამში დაგველოდეთ. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. 2010 წლიდან დაარსებული კლინიკა და ბევრი მნიშვნელოვანი საქმე მის ფარგლებში პრაქტიკულ საქმიანობასთან ერთად სასარგებლო აქტივობა, რომლის განხილვა სტუმართან ერთად უგეგმავთ სტომატოლოგიური კლინიკა ნინო ბერიძის ორთოდონტიული ცენტრის დამფუძნებელი ნინო ბერიძე ნარატივით. კიდევ მრავალი რეგალია აქვს ნინოს, თუმცა ჩამონათვალი ვრცელია და ვეცდებით, რომ დიალოგში განვიხილოთ სწორედ ამ ჩამონათვალის ბენეფიტები. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან სტუდიაში. მშვენიერია, დიდი მადლობა გვანცა მოწვევისთვის. დიდი მადლობა. მე მინდა აღვნიშნო, რომ ნინოს მეუღლე იყო საქმიან დილაში, ახლა ნინოა ქალების ნარატივში და სულ ცოტა ხანში ხუმრობდით ეთერს გარეთ, ბავშვებიც მოვლენ ჩვენთან სტუდიაში. საინტერესო აქცენტების დასატოვებლად ოჯახური ვიზიტით. კი ბატონო, კარგია ეს ყველაფერი. მე გამიგია ახლა ეთერს გარეთ კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე საუბრობდით, რომ კარგი ექიმის ხელში ბავშვი ნემს ვერ აღიქვამს კატასტროფად, როგორც ხდება ხოლმე ძირითადად ბავშვების ცნობიერებაში. ნემსი არის საშიში. თუმცა, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რამდენად ამაღლებულია ცნობიერება მშობლებისა თუ პაციენტების, რომ ნემსამდე არ მივიყვანოთ პაციენტი და სწორედ არ გქონდეს ასეთი აქტივობები ჩასატარებელი პაციენტთან ურთიერთობის დროს. ძალიან მნიშვნელოვანია პრევენცია და პროფილაქტიკა და ზუსტად აღნიშნეთ გვანცა, რომ ცნობიერების ამაღლება, როგორც მშობლების, ასევე ექიმების. ამ მიზანს ემსახურებოდა ჩვენს მიერ საქართველოს ბავშვთა სტომატოლოგების ასოციაციის დაარსება, რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მიგვეტანა მშობლებამდე, რომ რაოდენ მნიშვნელოვანია სწორი ჰიგიენა პირველი წლიდან, მაშინ როდესაც ამოიჭრება პირველი სარძევე კბილი, სამწუხაროდ ბავშვთა სტომატოლოგია სხვა დარგებთან შედარებით ნაკლებად პოპულარულია ჩვენს ქვეყანაში, გარკვეული მოსაზრებების და გამო და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოსაზრება ის არის, რომ მშობლებს გონიათ სარძევე კბილების მშობლების მიერ სარძევე კბილების მნიშვნელობა არის ძალიან დაკნინებული. ფიქრობენ, რომ მაინც გამოიცვლის, მაინც ამოვა მუდმივი კბილები და არ არის იმდენად მნიშვნელოვანი ბავშვის პირის ღრუზე ზრუნვა. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ბავშვებმა რეგულარულად რომ დაიწყონ ხეხვა პირველი წლიდან კბილების დღეში ორჯერ 2 წუთის განმავლობაში, ეს ძალიან შეუმცირდებათ მშობლებს ურთიერთობა შემდეგში სტომატოლოგებთან, იმიტომ რომ ყველა დაავადება მოდის არასწორი ჰიგიენიდან. ანუ თუ სწორედ თუმცა ექიმებს აუცილებლად უნდა მიმართოთ მაინც კონსულტაციისთვის, იმისთვის რომ პირის ღრუ შემოწმდეს. ცხადია, შეიძლება მშობელმა ვერ დაინახოს ის პრობლემა, რაც შესაძლებელია რომ იყოს უკვე დასაბამში და შემდეგ გაღვივდეს. ახალი გაიდლაინებით 1 წლის ასაკში უნდა მიმართოს მშობელმა სტომატოლოგს რეკომენდაციების
მიზნით და როდესაც 6 თვეში ერთხელ მიმართავს ბავშვის სტომატოლოგს, ის ხდება მისი მეგობარი და არანაირი ფობია ექიმის ავარძლის მიმართ მას ნამდვილად აღარ აქვს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნინო ბერიძის სტომატოლოგიურ კლინიკაში ასეთი ფობიები არ არსებობს. როდესაც ასეთ ექიმს დავინახავთ, რა თქმა უნდა, ყველა დარდი და ნაღველი გადის, თუმცა ის აქტივობები, რომელიც თქვენს ასოციაციას აქვს უკვე 2016 წლიდან არის დაარსებული, როგორც ვიცი ასოციაცია და ხარჯზე უკვე ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი საინტერესო პროექტი განახორციელეთ. მინდა გავამახვილო სწორედ ბავშვთა სტომატოლოგების პირველი საერთაშორისო კონგრესზე, რომელიც ჩატარდა შარშან, თუ არ ვცდები, და იყო მოწვეული ძალიან ბევრი ადამიანი სხვადასხვა ქვეყნიდან. რა მთავარი შედეგი მოიტანა და გაგრძელდება თუ არა ეს მიმართულება თქვენი ასოციაციის ინტერესებში? დიახ, ეს იყო ჩვენი პირველი კონგრესი, რომელიც 2017 წლის ნოემბერში ჩავატარეთ. ყავდა ძალიან საინტერესო სპიკერები მოწვეული და ჩვენ და გასაოცრად რეგისტრაცია, მონაწილეთა რეგისტრაცია დაიხურა იმაზე ადრე, ვიდრე ჩვენ გეგმავდით. ინტერესი ექიმების მხრიდან იყო ძალიან დიდი, მათ ჰქონდათ სურვილი, რომ მიიღოთ ახალი ინფორმაცია ბავშვთა სტომატოლოგიის შესახებ. ეს კონგრესი აღმოჩნდა ნამდვილად ინფორმაციით დატვირთული და შედეგი, რასაც ვხედავ ამ 1 წლის განმავლობაში არის ის, რომ თვითონ სტომატოლოგებს შორის ბავშვთა სტომატოლოგია გახდა უფრო პოპულარული, ვიდრე იყო ის აქამდე და ბევრი კლინიკა აპელირებს უკვე ბავშვთა სტომატოლოგიაზე, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ნინო, არის თუ არა ძლიერი მხარე, სწორედ ბავშვთა სტომატოლოგია საქართველოში, როგორც სხვადასხვა მიმართულება? სამწუხაროდ ყველაზე სუსტი მხარეა სტომატოლოგიის, იმიტომ რომ ბავშვთა სტომატოლოგია ითვლება არაკომერციულ, არამომგებიან საქმიანობა და საკმაოდ რთულ საქმიანობად, რომელსაც ვერ აფასებს სათანადოდ მშობელი სამწუხაროდ. ის თვლის, რომ სარძევე კბილები ვინაიდან მოცულადია, არ უნდა მომსახურება არ უნდა იყოს ძვირი, უნდა იყოს ძალიან იაფი და ხელმისაწვდომი. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ რამდენ ენერგიას ხარჯავს ბავშვთა სტომატოლოგი, რამდენი მთლიანად შოუს დადგმა უწევს ბავშვისთვის, რომ მისი ადაპტირება მოხდეს მარტივად. ძალიან საინტერესო ვიდეო რგოლებია გავრცელებული ინტერნეტში. თქვენ ნანახი გექნებათ დარწმუნებული ვარ უცხოეთში ექიმები, რომლებიც აკეთებენ აცრას, რამდენად ბევრი საინტერესო აქტივობის ჩატარება უწევთ იმისთვის, რომ ბავშვი ვერც მიხვდეს, რომ მას აცრას უკეთებენ იმ მომენტში და უბრალოდ სანახაობით დატკბეს. საქართველოში გვხვდებიან ასეთი ექიმები? კი, დაახლოებით ანალოგიური აქტივობების გაკეთება უწევთ ჩვენ ექიმებსაც ყველა პაციენტის წინ. ანუ ყველა ბავშვთან იდგმება მთლიანად შოუ, რასაც ექიმი არის მსახიობიც, ექიმი გავესწრებოდი ამ შოუს დიდი სიამოვნებით და შედეგი ნამდვილად კარგია. რამდენი როლი გითამაშიათ ნინო? მე მინდა გითხრათ ორთოდონტებს გაგვიმართლა ამ მხრივ, იმიტომ რომ ორთოდონტების საქმიანობა არ არის რთულ მანიპულაციებთან, შედარებით რთულ მანიპულაციებთან, არ არის ნემსთან დაკავშირებული, არ არის ტკივილთან, ამიტომ ორთოდონტებს უფრო გვიმარტივდება ამ მხრივ საქმიანობა. ბევრად უფრო რთული ამოცანები აქვთ ბავშვთა თერაპევტებს და მე ჩემ მშობლებს ყოველთვის ვეუბნები ხოლმე, რომ პირველი ვიზიტი თუ ვერ მიიყვანენ 1 წლამდე დაამთხვიონ, არ დაამთხვიონ ტკივილს მაინც, ტკივილამდე მიიყვანონ ბავშვი, რომ პირველი ვიზიტი არ იყოს ტკივილთან ასოცირებული, რაც მის ქვეცნობიერში დარჩება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ამიტომ ეცადეთ შვილები მიიყვანოთ იმაზე ადრე, ვიდრე მას რამე ასტკივდება ბავშვთა სტომატოლოგთან. კონგრესს დაესწრო 250 ექიმი, გამოხმაურება ქონდა ძალიან პოზიტიური და წარმატებებით სავსე, სწორედ ამაზე მინდოდა ყურადღების გამახვილება. ველოდებით თუ არა მსგავს კონგრესს უკვე შემდეგ? წელსაც ველოდებით 4 ნოემბერს გვექნება შემდეგი კონგრესი და ველოდებით ბევრ კარგ სპიკერს და იმედი მაქვს, რომ იგივე გამოხმაურება ექნება და უფრო უკეთესი, ვიდრე ეს იყო შარშან. ნინო, ახლახანს გყავდათ დომინგო მარტინი, 19 ივნის, როგორც ვიცი, საინტერესო ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი ძალისხმევა და მნიშვნელოვანი აქცენტები გადმოგცათ სწორედ თქვენ, რომლის რეალიზებაც უკვე საქართველოში მოახდინეთ და ჩვენ ძალიან გვახარებს სწორედ ეს მიმართულება და თქვენი გადაწყვეტილება. ვინ არის დომინგო მარტინი და რა მნიშვნელოვანი შეიძინეთ მისგან? დომინგო მარტინი არის უშუალოდ ჩემი მენტორი. მე მასთან გავიარე 2014 წელს დავიწყე ორთოდონტთა საერთაშორისო სკოლაში სწავლა და 2 წლიანი კურსი გავიარე უშუალოდ მისი ხელმძღვანელობით. ეს არის ერთ-ერთი მსოფლიოში მოწინავე ორთოდონტი, რომელსაც თავისი თეორია და კონცეფცია აქვს ჩამოყალიბებული და მნიშვნელოვანი იყო ქართველი ექიმებისთვის ამ სიახლეებთან ზიარება და ნახვა თუ როგორი სტანდარტებით მუშაობს მაღალი კლასის ექიმი და რა მოთხოვნები აქვს მას.
და ასეთი ვიზიტი განხორციელდა ორთოდონტიაში პირველად, ესეც მინდა. ამ მასშტაბის ვიზიტი ნამდვილად პირველი იყო, ამ მასშტაბის ადამიანი, რომელმაც 2 დღის განმავლობაში გასცა დიდი რაოდენობით ინფორმაცია, დამუხტა ექიმები ძალიან დადებითი ენერგეტიკით. რამდენად მოიხიბლა საქართველოს სხვადასხვა ღირსშესანიშნაობით. ძალიან მოეწონა და აპირებს კიდევ ჩამოსვლას მომავალში. პირველ რიგში ძალიან გვახარებს, რომ ასეთი არაჩვეულებრივი ექიმი, მთლიანად არ იქნება მისი წვლილი, მაგრამ რაღაცა საკითხებში და რაღაც მიმართულებებში არის მისი წვლილი გვაჩუქა ჩვენ. საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ის, რომ რეალიზებას ახდენთ სწორედ საქართველოში, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში უცხოეთში მიღებული განათლებით სწორედ უცხოეთშივე ახდენენ რეალიზებას ცოდნის, მაგრამ ეს არის ჩემი პირველი კითხვა ყოველთვის, რომ მოახდენთ თუ არა საქართველოში იმ ცოდნის რეალიზებას, რომელიც გამოადგება, რა თქმა უნდა, თქვენს ერს და სამშობლოს. კარგია, რომ 2002 წლიდან მუშაობთ ექიმ ორთოდონტად, თუმცა რა იყო თქვენი მაინსპირირებელი პროფესიის არჩევისას? ჩემთვის მედიცინა არის ძალიან რთული პროფესია. ყოველთვის ვამბობ ამას ჩემს რესპონდენტებთან. მუდმივ რეჟიმში გიწევს განათლების მიღება, მუდმივ რეჟიმში გიწევს დამტვირთველი შრომის შეთავსება და ყოველთვის გაქვს გადატვირთული სამუშაო გრაფიკი ოჯახურ მნიშვნელოვან ღირებულებებთან და რა თქმა უნდა იქაც გარკვეულწილად სამუშაოებთან ერთად. რა იყო თქვენი პროფესიის არჩევის პირველი სტიმული? ბავშვობიდან მინდოდა ყოფილიყავი ექიმი, მაგრამ სტომატოლოგიაში მოხვდი სრულიად შემთხვევით და ალბათ ძალიან გამიმართლა, იმიტომ რომ არანორმალურად მიყვარს ჩემი პროფესია. ვიღებ ყოველდღიურად ძალიან დიდ სიამოვნებას პაციენტებთან ურთიერთობით, შედეგების ხილვით, მთელი ამ პროცესით და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია განვითარების მხრივაც, როდესაც გიყვარს შენი პროფესია, უფრო კარგად ვითარდები და უფრო ადვილად ვითარდები. 2002 წლიდან დავიწყე პრაქტიკოს ექიმად მუშაობა, უკვე 16 წლიანი სტაჟი მაქვს. 2010 წელს დავაარსე საკუთარი კლინიკა და სულ რაღაც ერთი თვეა, რაც გადავედით შედარებით ახალ შენობაში, გავფართოვდით, გავიშალეთ, ასე რომ მეტი ექიმის და პაციენტის მიღების რესურსი გვაქვს ამ ეტაპზე. ძალიან ბევრი კმაყოფილი პაციენტი და არაჩვეულებრივი აურა იმ კედლებში, რომელიც ახლა აღნიშნა ნინო ბერიძე. უღრმესი მადლობა ნინო მოგზაურობისთვის. გელოდებით ოჯახით კვლავ ჩვენ სატელევიზიო პროექტებში მნიშვნელოვანი აქცენტებისთვის ბუნებრივია და იმ საინტერესო სამოვლო გეგმებისთვის, რომელიც დაანონსეთ კონგრესს გულისხმობ და კიდევ სხვადასხვა პროფესიონალის ჩამოყვანას საქართველოში, იმისთვის რომ ცოდნა აუცილებლად გაუზიაროთ თქვენს კოლეგებს და ბავშვთა სტომატოლოგია გახდეს სწორედ მოწინავე პოზიციაზე, იმიტომ რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი მიმართულებაა, როგორც აღნიშნეთ თავად, ბავშვობიდან იყოს ჩართულობა მშობლისაც და პაციენტისაც. სექტემბრიდან გეგმავთ ეს ახალია უშუალოდ ბავშვთა კლინიკის გაკეთებას, ეს იქნება dental home, სადაც მშობლები ერთი წლიდან მოიყვანენ ბავშვებს და მათ მიუცემთ რჩევა დარიგებას და ეს იქნება მათი dental home, სახელით აქედან გამომდინარე. მიიღებენ ინფორმაციას. მიიღებენ ინფორმაციას და რჩევებს, დიახ. ძალიან მნიშვნელოვანი რჩევებისთვის ჩვენც მოგმართავთ, იმიტომ რომ სხვა შორის ეს როლების შეთავსებაც ძალიან საინტერესო სანახაობა იქნება, ხშირად არ გვხდება ასეთი აქტივობები ექიმების მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ნინო ბერიძე, ექიმი ორთოდონტი, სტომატოლოგიური კლინიკა ნინო ბერიძის ორთოდონტიული ცენტრის დამფუძნებელი, ასევე ის არაჩვეულებრივი და მნიშვნელოვანი ასოციაცია არ გამოგრჩება, ბავშვთა სტომატოლოგების ასოციაცია, რომელიც 2016 წლიდან არსებობს და ცხადია, ბევრი აქტივობა აქვს კიდევ დაგეგმილი ხარჯზე. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ყურადღებით გვიყუროთ და რჩევებიც გაითვალისწინოთ. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტებით. ბედნიერ ორ შაბათს გისურვებთ.